საკადრო ცვლილებები ყაზბეგის გამგეობასა და საკრებულოში უკვე ცნობილი არის, რომ გამგებელი ვიქროტ სუჯაშვილი, რომელიც ამ თანამდებობაზე 2010 წლიდან მუშაობდა, დავით ხუდუშაურმა ჩაანაცვლა. მანამდე კი ხუდუშაური ყაზბეგის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე იყო. საკრებულოს თავმჯდომარის პოსტზე კი, რომელსაც ამ დრომდე გოჩა მალანია იკავებდა, დავით ხუციშვილი დანიშნეს. ის რაიონის 29 საარჩევნო ოლქის მაჟორიტარი იყო ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან. მოსახლეობისთვის თანამდებობის ახალი პირები ოფიციალურად ჯერ არ წარუდგენიათ.